Ben var Georgians falan, hiç Super Georgia oynayanlar ya. Şuan Zviad Lazishvili var. Best country Georgia! Katolos Gauma! Baş kriznes Sakartolos Kobuletis Tamadobit Gauma! Jos! Ami! Gauma Jos! Daikide, daikide, ay Chokheli mer, ay sakheze მეთქობა რომ რაღაც ბედნიერი არა ვარ, სიმართლე თქვია ბა. ნუ გეტყობა რომ ის არ გეტყობა ყოველ შემთხვევაში რომ გახარებული ხარ და ეხა ეგეც ტრაგიკულადაც არ არის საქმე, როგორც ზოგიერთმა დაწერა კომენტარებში და აღიქვა რაღაც რაღაცეები, მაგრამ ნუ მე ვიცი რომ შენ გაქვს რაღაცები სათქმელი დღემდელ დღესთან დაკავშირებით. პირველ რიგში ყოველთვის ის რაზეც ვლაპარაკობ დღეს ჩვენმა ძმამ, ჩემი დროით ჯერ კიდე დღეს ჩვენმა ძმამ, ჩვენმა მეგობარმა, ჩვენმა საამაყო მებრძოლმა ზვიად ლაზიშვილმა გააკეთა თავისი დებიუტი, ჩაატარა UFC-ში და სამწუხაროდ ის რეზულტატი ვერ მივიღეთ რაც გსურდა, მაგრამ ნუ არა უშავს. უშავს, მაგრამ არა უშავს. და აგიო მე მინდა რომ შენ დაიწყო და თქვა რა. ეხა ტექნიკურად ყველაფერზე შენ უნდა შეგეკითხო მე პირიქით, მაგრამ აი თვითონ მინდა თქვა რომ აი ჩვენიანები რო ვერდები ხოლმე მოგებას ან რეზულტატს ხო? აი ძალიან ემოციურები, ძალიან ემოციით და გაბრაზებულები ვართ ხოლმე და გულგატეხილი ხოლმე ხო ჩვენ რა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა აი როგორც საკუთარ ძმები ისე უყურებთ რა ყველა ჩვენ მეომარს რა, მაგრამ მეც ესე მგონია რომ არ არის ისე რა თეთრი და შავი რა, აუ წააგო ის რატო არ ქნა და როგორ აქნა, არ არის ეგრე რა, იმიტომ რომ თან ახლა ვიცი ახლა სიტუაცია ხო ზიკოზე ერთი წელი ეხა არ მინდა რომ დავიწყო რაღაც ექსკიუზები და მიზეზების არა ხო, მაგრამ აი თქვათ რა არა გააგრძელე მე მომწონს სადაც ამბობ სიმართლე თქვათ რომ ერთი თვის წინ წესიერად ვერ დადიოდა ხო მგონი დაახლოებით სექტემბერში ქონდა დანიშნული ბრძოლა ეგეც short notice-ი ჯეკ შორტთან და ორი დღით თუ ერთი დღით ადრე მოუვიდა ფეხის გადატრიალება, ფეხზე ვერ დადიოდა რა ერთი თვის წინ. აი ანუ ამ გარემოებიდან გამომდინარე როგორც შეასრულა, მე არ მგონია რომ ცუდი გამოსვლა ქონდა ზვიადს. ვიცი რომ ზვიადს ბევრად უკეთესი შეუძლია და თავის თავი არ გამოაჩინა ისე როგორც შეუძლია რომ გამოაჩინოს და ალბათ მაგაზე რა თქმა უნდა გულდაწყვეტილი იქნება, მაგრამ ჩემი თვალით აი საერთოდ ის 9 კილო რო დაიკლო ის სამ დღეში ეგ მიკვირ საერთოდ როგორ გამოვიდა. ხო, ნუ პირველ რიგში მე მინდა კი არ მიულოცო მისთალოცი არა ის მიულოცვიამდე ვიქნები. მე მი ბაპატია ერთ შეგაწყვეტინებ თუ მე იმას ულოცავდი რომ UFC-ში შევიდა ხო და ანუ მე რა ხო მე უმარ ცუდად რა იმას კი არ ულოცო წაგებას მე ულოცო აი თვითონ მიღწევას რომ UFC-ში შევიდა და თვითონ ის გამოსვლაზეც არ ვფიქრობ რომ იყო რამე სირცხვილი მანდ. ხო ანუ როგორ მე როგორ ვიტყოდი ცი მე მინდა რომ სიხარული გამოვხატო ჩემი კიდე ერთი ქართველის მოხვედრასთან დაკავშირებით UFC-ზე პირველ რიგში, ეგ არის კარგი და წინ გადანდგმული ნაბიჯია. მეორე და ჩეხებად ნუ თვითონ იმას რა ქვია ბძოლას ახლა მე ბევრი რაღაცები რა თქმა უნდა ბევრმა ყველა ექსპერტი გახდა უცებ ყველა თავისი აზრი გამოთქვა, ეს უნდა ექნა, ის უნდა ექნა, ეს რატო ქნა, ეს რატო არ ქნა, ესეც ვნახე რომ თუ მოუმზადებელი იყო რატო იბძოლაო საერთოდ თითქოს ანუ ვერ გავიგე ამ ხალხს ანუ რა გონიათ რომ აი ჩხუბის წაგება ფეხბურთის მატჩის წაგება გონიათ თუ რა არის ადამიანი მithumetes თუ მოუმზადებელი გადის ანუ ხო ხვდები რამხელა საფრთხის წინაშე საფრთხეში იგდებს თავს ანუ რამხელა გული ჭირდება და გამბედაობა ამას მეორეც ადამიანი წელიწადზე მეტია ელოდება UFC-ში მოხვედრას იძულებული გახდა 3-ჯერ თუ 4-ჯერ უარი ეთქვა UFC-ს შემოთავაზებულ ჩხუბზე ტრამვების გამო
მაქსიმალურად ცდილობს რომ ივარჯიშოს და არ გამოდიოდა ერთ წელზე მეტი თითქმის ვერ ვარჯიშობდა, იმიტომ რომ ტრავმები აწუხებდა, ხო? და თან მიზანი მაგისი ერთი წელზე მეტია, ნუ ზოგადად რო დაიწყო კარიერა, იყო UFC-ში მოხვედრა. და ეს ფაქტურად ჩათვალეთ, რომ იყო ბოლო, ნუ ბოლო შანსი იყო რა, დიდი ალბათობით რომ მოხვედრილიყო UFC-ში. და ესე უხეშად რო ვთქვა, ამ ბრძოლით მაგან თავი შეყო UFC-ში. და რა კრიტიკაზეა საერთოდ საუბარი? კაცმა ძალიან დიდ საფრთხეში ჩაიგდო თავი. ძალიან დიდ რისკზე წავიდა და ძალიან დიდი გამბედაობა და ლომის გული გამოიჩინა, რომ მოხვედრილიყო იმ ორგანიზაციაში, სადაც ბავშვობიდან უნდა ბრძოლა. ამას არიზამ, ამას უბრალოდ სიტყვები არ მყოფნის იმის ასახწერად, თუ რაოდენ არასწორია ასეთი ადამიანის გაკრიტიკება. ეხლა კიდე რომ უარი ეთქვა, მე ხო მართლა შენ კი თქვი უკვე ახსენე, მე შეიძლება ერთი წელიწადი კიდე ან ძალიან დიდი ხანი აღარ ქონოდა შანსი რომ მოხვედრილიყო UFC-ში. ეხლა რომ უარი ეთქვა, შეიძლება UFC-ს საერთოდ შავსიაში ჩაეწერათ ზვიადი რა. ხო, არსებობს ეგეთი სია, რომელსაც ქვია შავსია, რომელსაც აქვს UFC-ს. და მიჯერეთ არსებობს ეგეთი სია, როგორც აი სანტა კლაუს აქვს ცუდი ბავშვების სია და იმას საჩუქრებს არავის არ მიუტანს, ეგრე აქვს UFC-ს ცუდი მოჭხურების სია. და იცი ვინ ანიმაციაში? გახსოვს ვინმე? აი მე მახსოვს CM Punk-ს რომ მოუგო. აონ სახელი დამავიწყდა CM Punk-ს რომ მოუგო. Michael Jackson-ი ქვია. Michael Jackson. ხო, აი ეგ არის კიდე არის ვინმე მაქსიაში? ბევრია, კი, ბევრი ყოფილა, ჯონ ფიჩი, პოლ დეილი, რავი, ძალიან ბევრი არის მაქსიაში. აა მეორე რაც შეეხება იმას, რა ქვია, დებიუტის წაგებას UFC-ში, დებიუტი UFC-ში წააგეს ისეთმა ხალხმა, რომლებიც მე ჩემპიონები გახდნენ და დაგისახელებთ, აი ხა უცებ რაც მომდის გონებაში, უცებ მაგალითად ედი ალვარესი წააგო დებიუტი UFC-ში, როგორ მოვიდა, მე კამარი მოიგო. ენტონი პეტისი კლეი გუიდასთან წააგო დებიუტი მგონით UFC-ში, მე კამარი მოიგო. ეგ არაფერი არა, ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არისო ზვიადის მაქსიმუმის ნახევარიც კი. უბრალოდ ეს იყო ტაქტიკურად გამართლებული ნაბიჯი. უკვე დრო იყო ზვიადისთვის, რომ ყოფილიყო UFC-ში, ისედაც დააგვიანდა და ამ ბრძოლით შევიდა UFC-ში. არა უშავს თავიდან მერაბმა წააგო პირველი თავისი დებიუტი UFC-ში, ციცხე მისცა ბრძოლის კვირას, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბევრის აზრით მაგარ მოიგო მაინც ეგ ბრძოლა, ნუ წააგო დებიუტი ოფიციალურად, მაგრამ მე ნახა, ეხლა მერაბი უკვე top 5-ია, ხო? ჩიკაძემ ვაფშე ის წააგო, კონტენდერებში წააგო UFC-ში შესასვლელი ბრძოლა წააგო. Dana White-ის რო აქვს კონტენდერების სამშაბათობით, ანუ იქ უყურებს, სამშაბათობით აჩხუბებს ბიჭებს და ვინც მოეწონება მიყავს UFC-ში და მან წააგო და მე ვაფშე შემთხვევით მოხდა UFC-ში. ასე რომ ამით არაფერი არ მკითხდება, ამით არაფერი არ ფუჭდება, ასე უხეშად რო თქვა და ამით არაფერი არ თავდება. პირიქით, ეს არის მხოლოდ დასაწყისი. და ფათაშორის რამინდა თქვა გოგასთან ერთად და ლევანთან ერთად უყურებდი მე დღეს ბრძოლას და გოგას კონდა ძალიან ბევრი მითითებები რა, ესე უნდა ქნას, ეხა ესე უნდა ქნას და მაგრად მინდა რომ იმუშაოს გოგამ ჩვენს MMA მებრძოლებთან ბოქსის პონჩი. აი ლევანი მაგპონჩი ძალიან კარგია, რომ ლევანი ძალიან ბევრს მუშაოს გოგასთან რა ბოქსის მხრივ და ძალიან ბევრი აქვს გადასაცემი გოგას MMA-ს, ჩვენი MMA-ს ბიჭებთან მისასწავლებელი, იმიტომ რომ გოგას აქვს ნამუშევარი ძალიან ბევრი სხვადასხვა სტილის ბოქსიორებთან, პანამა, კუბა, ამერიკა, ევროპა, სხვადასხვა სტილის ბოქსიორებთან აქვს ნამუშევარი, ტრენერებთან და ასე შემდეგ და ნამდვილი სხვადასხვა სტილები. ო, ბრუკლინში აქვს ნამუშევრები, ევროპაშიც რა დიდი ხანი იყო და ასე შემდეგ და ბევრი რამე, ბევრი დიდი ცოდნა აქვს ძალიან და ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცებს ამბობდა თვითონ უშუალო ბრძოლის დროს რა. და საინტერესო იქნება ერთხელ თუ მოხდება ეგ, რომ აი გოგამ თქვა მაგალითად რაღაც გოგასთან თუ იوارჯიშებს ზვიადი სხვათაშორის უთხრა კიდევ ერთხელ გოგას ჩამოდიო აქო და აქ იქნებიო დარბაზში თუ ვინაც ხანი გაჩერდიო იوارჯიშოთო რა. რა გოგა უბრალოდ თვითონ ვერ ახერხებს რა. აა სხვათაშორის სანამ აი ესა გავაგზავნებთ, მინდა გითხრათ, დღეს ჩვენ გვექნება სპეციალური განცხადება, სანამ ჩვენ ამ ვლოგს დავამთავრეთ.
უფრო ალბათ ბოლოსკენ გავაკეთებ სპეციალ განცხადებას. მანამდე გავაგრძელოთ, რაც შეიძლება თუნ ტექნიკური მას რა. ხო, რამდენად გონია რომ ზიკო იყო fight ready? Absolutely. არ იყო აბსოლუტურად არ იყო fight ready. მაგაზე ეგ გამოჩნდა ეგრევე ჯერეთი. ჯერეთი მე ყველაზე ადრე ვიცოდი ალბათ ზიკოს ბძოლის შესახებ რა. ზიკოსთან მიმოწერა მაქვს თითქმის ყოველდღიური შენც და ყველაზე ადრე ვიცოდი მე ამ ბძოლის ამბავი. მე ბძოლის შემდეგაც მქონდა მიმოწერა დღეს და კიდე ვიცი ისეთი რაღაცები, რასაც არ ვიტყვი, იმიტომ რომ თვითონ ზიკოს არ მოეწონება ალბათ რა, მაგრამ ბევრი რაღაცებია, მომენტები იქ, რაღაცები და კიდე ტრავმები ამას დამატებული, რაც არ გამოდის კულისებს აქეთ, მაგრამ მე ვიცი ყოველ შემთხვევაში და არის იმის ნაწილი, მაგრამ უბრალოდ მე არ მინდა რომ ექსკიუზები გავაკეთო ზიკოს ნაცვლად გამიგე და თვითონ ზიკოსაც არ უნდა ექსკიუზები საერთოდ რომ გააკეთოს და მიზეზობა რომ დაიწყოს, ამიტომ როგორც არის ისე დავტოვოთ. მაგრამ მე თვითონ იმას ვიტყვი ზიკოსგან დამოუკიდებლად რომ მე ვიცი რომ საერთოდ არ იყო ოპტიმალურ ფორმასთან ახლოს. და ამაზე შევჩერდეთ და შევთანხმდეთ და მორჩა რა. უბრალოდ დიდი იმედი მაქვს იმისა რომ არა, იმიტომ რომ ბევრს არის შეიძლება ზოგს ეგონო რომ პირიქით კარ ფორმაში იყო რა. მე მაგალითად ცუდი კომენტი და ეს არ მინახია რა ჩვენ ფაით ჰობზე ზიკოსთან, ყველა პირიქით ყველას უყვარს ზიკო რა, მაგრამ ჩვენ აი რაში დაეწყო ჩვენ ფაით ჰობზე ზოგადად 99% ისეთი გულშემატკივრები ყავს ჩვენ, კიდე ვთქვი და ხარისხია ჩვენთან, ჩვენ ცოტა ყავს, მაგრამ კარგი. აი შენი თვალით რითი დაეთყო რომ არისო fight ready და დაეთყო თუ არა დაღლილობა შენი თვალით? პირველი რაუნდი კარგად დაიწყო ნორმალურად. მე ველოდებოდი ეგეთ რაღაცას რომ მოუმატებდა ალბათ, მაგას ველოდებოდი, მაგრამ როგორ ანუ ჩხუბი სანამ დაიწყებოდა ველოდებოდი რომ ნელ-ნელა მიყვებოდა და მერე მოუმატებდა. თვითონაც ესე ეგონა ალბათ, იმიტომ რომ არიცოდა ეხა მაინც რა დონეზე ქონდა ჟანგბადი ხო ფილტვებში და რამდენი ხანი ეყოფოდა რა. ანუ უცებრო შეუვარდნოდა, ეგეც არ იქნებოდა მართებული, იმიტომ რომ შეიძლება ერთი თუ საერთოდ არ გაქვს ჟანგბადი და არ ხარ მზად, როცა არიცი რა დონეზე ხარ მზად, მომზადებული არ ხარ, თავდაჯერებული, მაგაში ერთი კლინჩის შედეგად შეიძლება უცებ დაიღალო და მერე всё უკვე შეიძლება დროზე ადრე წააგო ბძოლა რა. და ანუ feeling out გაუკეთა თავიდან რა. და პირველი რაუნდი მოიგო ჩემი აზრით, ცოტათი ოდნავ მოიგო, მაგრამ ბოლო რაუნდის ბოლოს უკვე დაეწყო დაღლა რა. და მე სად დაეწყო იცი დაღლა? მე სად მივხვდი უკვე იცი რომ არისო კარგად საქმე? ზიკო ძალიან ბევრს მუშაობს კლეტკასთან takedown, კლეტკიდან ანუ კედელთან ტეიქდაუნის პარტერში გადაყვანას მუშაობს ძალიან ბევრს. ეგ არის მაგისი სტილი რა, მიიყვანს პრესინგით კლეტკამდე, კედლამდე, მოწინააღმდეგეს და იქიდან გადაყავს პარტერში. და როდესაც იქამდე მიიყვანა და მე უკვე იქ აღარ იყო, იქ აღარ იყო ძალა. და ეგ ჯერ პირველ რაუნდში იყო თან ხო რომი? პირველ რაუნდში იყო ხო და უკვე პირველივე რაუნდში მშრალზე და არც ისე დაღლილზე რომ არ იყო ძალა და გამძლეობა რომ ეგ გაეკეთებია და გადაეყვანა ხო, მე მივხვდი რომ უკვე ეს იყო რა ქვია, არისო მცად კარგად საქმე. რაუნდი რომ დამთავრდა მანქანაში უყურებდით ჩვენ, იმიტომ რომ გასულები ვიყავით სხვაგან და ვეღარ მოვასწარით უკან მოსვლა დროულად, ადრე იყო აქა ორი დროით მოგეხსენება ძოლა. ხო და აუ გადავხვდი მანქანიდან შუა ჰაი იმაზე შოსეზე ვიდექით. შედარო მანქანაში უკი რა მანქანამ გამიტანა. მაგის თელობას მიაქვს ხო ყველაზე დიდი ენერგია, რომ აი დენი ხანი რო ხარ კლინში და რო ცდილობ რო ჩაიყვანო, აი თვითონ ამ ჭიდაობას მიაქვს ის დიდი ენერგია. და ასე ცუდი მომენტი რა არის კიდე იცი გიო? ჭიდაობას ხომ მიაქვს ენერგია ეგ ხო ერთია და მეორე როდესაც ჭიდაობაში დახარჯავ ენერგიას და პარტერში ვერ გადაიყვან და ჰოპ უცებ გაახლეს თვალს და ვა ისე გეხარდ, ანუ ეს ენერგია სუტკულად დახარჯე, კიდე რომ გადაიყვანო და ენერგია დახარჯო მაგაში, კიდე ხო გადაიყვანე მაინც და რეზულტატი მიიღე და ამდენ ენერგიას რო ხარჯავ და ჰოპ და პარტერში არ ხარ მაინც, ვაფშე ის არის ფსიქოლოგიურადაც ცლის ეგ რა. და ეგ მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია და პირველ რაუნდის ბოლოს უკვე მე მგონი უკვე დაღლილი იყო და იცოდა რომ უნდა შეენახა ენერგია, მაგიტომაც აღარ წავიდა პარტერზე, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა მე შეენახა ენერგია მოემატა, ცოტა ძალა მოიკრიბა და მე ისევ ცადა
მეორე რაუნდში, მესამე რაუნდში, მაგრამ ნუ აღარ ქონდა ძალა რა. აი ბოლოს ბოლო ტეიქდაუნის ცდილობაზე რომ დაუსხტა ხელიდან, ხელები უკვე თითქმის შეკრული ქონდა ზვიკოს რა და მაგროს დაუსხტა ხელიდან ტიპი. ზვიკოზე ხელიდან დასხდომა ტეიქდაუნის დროს ესეთი ადვილი არა კი არა ძალიან რთულია, მაგრამ ძალა არ ქონდა, ხელები ვეღარ გამასაკნა, შეკრული ხელები ერთად ვეღარ გააჩერა, იმიტომ რომ ფიზიკურად არ იყო მზად, ელემენტარულია ძალიან. ეგ იყო და ეგ. კი და სხვათა შორის გომში აჩვენა კიდე ძალიან კარგი სტენდაპი არა პირველ რაუნდში და მეორე რაუნდში. მე ვფიქრობ რომ გომში თან ის ბიჭი მარტინეზი საკმაოდ კარგად გას ფეხზე რა და მაგარი დაყვები აქვს ნიის და კიქს და კარგად მოძრაობს და რაღაც ისეთი ტანი აქვს რო შორიდან ის რა და ხო ძალიან კარგად დაუდგა მაგალია უფრო ეს ამას ამდენი რა მაგრამ იმარა ზვიადი იმის კარატეს ხო დაეწყო დაეწყო რაღაც სტილზე ის მაიგერი ამას ამდენი არ მოხდებოდა ბიჭო რო არ დაღლილიყო ამას ამდენი არც მოხდებოდა რა ზვიადი რა თქმა უნდა რო იღლები მერე ყველანაირი დიფენსის ანუ დაღლილი ვარ ყოფილიყო რომცა რეჭიდავა ხო კაი ფორმაში ყოფილიყო არც მოხდებოდა ამდენი რა და უფრო მეც მიაღებინებდა იქით უბრალოდ ну არა უშავს რა ამითი ეს არის ყოველ დასაწყისი თავარი არის ხა მეც ეგრეთ რო ეს ფეხი არის ფეხი UFC-ს სახში სურვილი ხო ეხა ზვია მე რა მივწერე ისე всё უკვე UFC-ს ათლეტი ხარ მეთქი всё ვის არ წაუგიო ჩხუბი მეთქი ჩხუბი ვის არ წაუგია ძმაო არა უშავს რა ვინც ჩხუბობს ის აგებს ხანიგებს ხანაგებს ერთი ჩხუბი წააგე ამაზე დიდი არაფერი არ წაიგო ცხოვრებაში რა ყველაფერი წინა მთავარი ჩემი სურვილი არის ის რომ მომდენო ბრძოლაზე შეხვდეს ჯამრთელი და მომზადებული დრო კონდეს რომ კარგად მომზადდეს და ჩემი აზრით კაი რეზულტატს მივიღებთ თან მაგარ ზან კიდე რა ის რა მაინტერესებდა იცი აი სუ UFC-ს უყურებ ხოლმე ყოველ კვირა და აი არ მახსოვს რა იშვიათა მართლა არ მახსოვს რომ სამივე რაუნდის კუთხე მარტო ერთ corners ეკუთვნოდა რა ანუ არაჩვენეს ჩვენი კუთხე რა ზიკოს კუთხე რა რა რჩევებს აძლევდა რა მარტო პირველი რაუნდის და მეორე და მესამე რაუნდის სუ მარტინესის კუთხეს აჩვენებდნენ შეამჩნიე არ ვიცი, ვერ გეტყვი. არა, მე ვერ შევამჩნიე, იმიტომ რომ მე ESPN-ის აპლიკაციაში უყურებ და აქ თიშავენ ხოლმე კუთხეებს, არ გეჩვენა ზოგჯერ რა. აუ, ხო, ну მე მქონდა ისა UFC-ზე, UFC Fight Pass-ზე უყურები. შენ Fight Pass-ზე. სამივე კუთხე იყო იმისი რა, მარტინეზის და რაპონში არ ვიცი. ეგ Fight Pass-ი მეც მაქვს და უნდა დავიწყო Fight Pass-ზე უყურება, ამ ESPN-ის აპლიკაციაში უყურება. აკ რეკლამები არ არის, მარტო არის ხოლმე ისა აი რაღაც თვითონ ფაით პასის რაღაც შოუების რეკლამები არის ხოლმე, ოღონდ კუთხეების დროს ულაჩვენებენ ხოლმე რა. მოკლედ სამივე ის იყო და აი რა რჩევას აძლევდნენ შენი აზრით ზიკოს? არ ვიცი, მე არ მინახავს, მაგრამ ალბათ სავარაუდოდ უფრო აქტიურობა რა შევობდა, იცი? და ეს single punch-ებს ისწოდა ხშირად რა. კი და double jab-იც ჰქონდა, გახსოვს? Forward marching double jab. I remember that. პირველ რიგში და ჯები ცაციასთან ძალიან რთული სახმარია. მეორე მე აი მარჯვენას რო ისვრიდა, უნდა მიეყოლებინა ერთი მაინც, ან ერთი ორი მაინც და მე უნდა მიწოლა და უკვე პარტერს, მაგრამ უბრალოდ დარწმუნებულად თვითონაც ამას ფიქრობდა და უნდოდა და twin-ში adjustment-ი რა უნდა გაეკეთებინა, იცოდა. მარა როდესაც ჟანგვადი არ მიეწოდება საკმარისი ტვინს ფილტვებიდან ორგანიზმ ზოგადად არ ყოფნის ენერგია მაგროს ტვინის დახშული გაქვს უკვე ვეღარ აზროვნებ წესიერად იმას ვეღარ აკეთებ ადაპტაცია სიტუაციასთან და ფიზიკურადაც ვეღარ მოძრაობ ისე სწრაფა და იმდენს რამდენიც გინდა რა როდ ინერციით მიდიხარ და რეფლექსურად მოქმედებ რა რაზეც ყოფნის ძალა იმაზე და ის ლეკიკები კარგად იხმარა კიდე 1-2 ლეკიკი აკლდა იმას მართლა რა ფეხები მოძურა იმას მე რე თქვა ინტერვიუზე რომ ესა 1-2 ჯერ ლეკ ჩეკები რომ გავაკეთეო მე რე მეთქი всё აღარ გა ესა ჩეკს აღარ გავაკეთებო ისე ეტკინა რა თვითონ მარტინეზმა თქვა რა ხო
Ну, тлянобаши ра ха. Ту ყველაფერი კარგად იქნება მომდენო ბრძოლისთვის. Თუ ექნება ერთი თვე მაინც მოემზადოს, თუ იქნება ჯანმრთელად ორგანიზმი თვითონ მე დარწმუნებული ვარ თითქმის 100% რომ ვინც ან ვისაც არ უნდა შეახვედრონ ზვიღო ამჯერად სხვანაირ ბრძოლას ვიხილავთ რა. აქ უკვე ნომერ პირველი ზვიკო იქნება, ზვიკო იქნება და ნიმწოლი და ეს რა ქვია the diktatori is ra kuya brzolis ritmis da tempis zviko ikneba ra chemi azrit tan ekha akidan ek zaan beur gaqvetilebs gamoitans istavlis gadakhendavs tavis brzolas ta darzmunebuli va ro stor dasknes gaaketes da uketes brzolas vikhilavt იცი რა არის აი რამდენი ხანი ველოდებით ჩვენ ზიკოს તો აი რომ ეს რო UFC-ში შესულიყო რა და მარტო მაგიტო მიხარია რომ აი he's in რა და ეხლა იწება ყველაფერი რა გილოცავთ ზვიად ჩვენ ზვიადისტები ვართ ვა მოვიდა იაო ჩვენი მასიცოც მოიცა ენი ბრუკლინელი ძმა ვარა ბოის გაუმარჯოს გაიცანე რა ვახარ მაგრად რა ეს ბეჭი ბაჭი და ჩემი რა დაზავით გოგო ხა სლივს მოვა ხერხეთ და ვიწერთ და თქვენ რო გაეწრეთ ვაგრა გამიხარდა ე იალი how you doing როგორ ახართ ე ვარჯიშობთ და ვარ რა feeling good yeah შე რამდენი ხანია მანდხარ შე სანდრო ქვია იგი სანდრო ა გავხი თუ იქნება ფათაშორი შე კარატისტი არა ხარ იგი კარატის დავიწყე და ეხა ერაბის ბლოგიდან მახ ხო და იმაში ხარ ხო ლონგოსთან ლონგოსთან ხარ? ლონგოსთან ვარ მაშინ. დაღოლ, საღოლ. აუ რა, როგორ მიხარია? ეხლა რამდენი ქართველი არის ლონგოსთან? იმინა ქართული ჯიმი გაეწრო, ხო? კი, ქართული დუჟენი არის, აუ. მაგრამ როგორ გამიგვარ ხა ჩვენ Eastern European თან უფრო ვართ, ეგრე გამოდის თუ ჩვენ ვარ ჯორჯიანს, ყველა მიცის უკვე ჯორჯიავინა რა, მანვე MMA-ის წრეებში რა. კი, მაგრამ ისე მაინც ისე ხო არ გიყურებ რა. აა, Eastern European guys და რა. არა, არა, ჯორჯია და გასაგებია. არა, ჯორჯია და ხო. მე ხა გაგიცხლები ორი წუთი, იმიდან ლევანს აქვს. არა, იყავ. განცხადება გასაგებია. არა, პატარა განცხადება მინდა გავაკეთო თქვენი პოდკასტის მეშვეობით, თქვენ სამაყურებელთან და ასევე ჩვენ გულშემატკივრებთან. ერთ სიახლე მაქვს, მინდა ჩემი ბრძოლა, შემდეგი ბრძოლა დავაანონსო, რომელიც 3 დეკემბერს ისევი კონექტიკუტში გამართება მოჰეგან სანში. მოწინააღმდეგე იქნება ბრაზილიელი. კარგი მებრძოლი, თავისთავად და დანარჩენ დეტალებს ცოტახანში შემოგთავაზებ. ბრძოლა იქნება, მომსადება კარგად მიმდინარეობს. აუ, გვეხმარებიან ნადერ რომ ჩვენი ძმა მერაბა ზვიადისთან უნდა გავიარო კიდევ კემპი და აუ ყველაფერი მაგრად მიდის რა. საღო, გილოცავ, ეს ძალიან გაგვახარე. 6 თვე გავიდა ხო მგონი უკვე დაახლოებით. აა, დეკემბერში იქნება 6 თვე. ხო. კი, დეკემბერში მონი 6 თვე იქნება. საღო, can't wait brother, can't wait. გილოცავ ყველაფერი. მე სანდროს. ცოტახანში მე სანდროს აუდოთ. სანდროს დეკემბერში ჩაატარებს თავის სამყარო პირველ ძოლას MMA-ში და ნახა. ნაი. ვარჯიშ არა. სანდრო ამდენს არის? ოც თავარია мотиваცია არის და შრომა არ გეზარება, ეგ არის უპირველეს ყოვლისა. დანარჩენი უკვე დროის საკითხი არის და დროზე არის ამობურა. სანდრო რო ჩაატარებ თავს მე ყველას უფრო კარგად ახლოს გავისმოთ მაყურებლისთვის ვიძახი და ესა მარი მისის დავაანონსოთ რომ თორნიკე ნაგლიაშვილი ყველას უცნობი ძოლისტი ქართველი ნოემბერში აკეთებს თავის პირველ ძოლას აქ ნიუ-იორკში ნოემბერში ხო 5 ნოემბერს UFC არის თუ Ring of Combat-ი ხო არიცით
Ano ekhats man dari weightman isa longo weightman shi ari ekhats. Ek. Mara eta doat shotkhol. Wa. Chokheli puri arian Levan maand. Ara Chokheli zikhad ararian, upro dabatsonebshi khavt top mevzolebi martla. Ай чем мевзоле, чеми асаткис ки арада, чем цонес мевзолеби цота чирс. Хода ра. Ар вици, ар цота ра. Ара, диди хар, хо, диди хар. Асон შენ დიდი ხარ ხო მან და ლონგოსთან არ მახსოვს მაკხელები ერთი ის არის რა ქვია ქრისი არის დაახლოებით იყო იყო ხო ეხა არა ამიდა არა ხო კიდე ვინ ყავთ საერთოდ შენ ხელა შეიძლება ვიცოდე ჩემს პატარა ერთი იაკინდა არის ბიჭო ყავთ დიდების გაიგე მაგრამ ამას ვერ უძლებენ ისეთი არის ინდონეზია ხა ვისთანაც დადგა ესა ასტრო მიწასთან სულ ყველა უფრო მეძლიერები ჭირდება მოსამზადებლად რა პარტნიორები ხო და სადმე სხვაგან არ გადადიხარ კიდე აი მაგალითად ისა რა ქვია Long Island MMA-ში მან და არ ყავს აა кайვანჩები არის ხოლმე ეხა მერაბი წასული არის მერაბი რო ჯიმში არის ხოლმე რა მაგათო არ ჩოთხმენ ლატები ჭიდაობები ეს თეორიული ეს кейჯ სამუშაობა ტეიქდაუნების დაცვა ასევე შესვლა დავამ კარგად მიდის უბრალოდ ხანდახან პარტნიორის მოძებნა ჭირს ხოლმე რა და ლევან კარგად მიდის შენ იმას რა ქვია ტიპიური ეხა შენ სტილი რომელი ხდება ხომ არის 3 დეკემბერს ჯიუჯიცუ ანუ ოღონდ ჩაციკლული ჯიუჯიცუ არა რა ბრაზილიელი არის და ზეითა თქოს ბრაზილიელები ყველა ფერს ხოლმე ტომში საიტინგს ჯიუჯიცუს და მოვის არის რა მე მოჭუბარი არის ხო, ოღონდ ძლიერი grappling base-ია, ხო უფრო ანუ ეგრეგ. ხო, შავი კამარი. ნელ-ნელა უფრო მეტად იმას ვიზამთ და დავხუნძლავთ ამ მაგივენს, იმიტომ რომ ესა სერჯიო პეტისი ბძოლოს თავის ტიტულის დასაცავად ჰიოჩი ოროგუჩისთან მაგ დღეს, მაგარი ბძოლა იქნება ძალიან. ორი ლეგენდარული მებრძოლი არის main event-ში. და undercard-ში იქნება ლევანი რა. და დასწრება არის. კი დასწრება არის და მიდევართ ყველა ოჯახებით და ზანათესაობთ და მთელი ჯიჯილაკით ვიქვიქნები ყველა რა და ყველა შეგახსენეთ რომ ყველა სანამ დროა შემოახდეთ სანამ ადგილები არის ვაგონს იმიტომ რომ ბელატორი მეღა წინ მიიწევს მაღლისკენ და მალე მანდაც შევაზანზარებთ ქართულები მაკაურობას ასე რომ გუშინ კი არა დღეს არის ხო ბელატორი მოსკოვში ხო თანგონი დღეს ეს მილიარდენ კომ მოიგო დღეს ხო? ოჩ. ამაგარი დედ ბოტა აქ თანი ხო იცი, ჩვენთან ფლაჟზე რო წახვა რა საქართველოსში და ბიძია რო გაიხდის ეგეთი ტანი ქონდა რა. უხურე ჩხუბს? აუ არა, არა. აი საი სასაული გააკეთა კიდე. ანუ სასაული რა მაგის თავის ასაკისთვის აი ძალიან ძალიან მაგარი ნამუშევარი და გააკეთა ისე რა. ბიჭო, სანდროს მინდა ვკითხო რა, რამდენი ხანია მან ხარსან? აა, ამერიკაში? დარბაზში? არა, არა, თვითონ ამერიკაში. ამერიკაში 26 ივნისში ჩამოვიდა. 26 ივნისში. ანუ ეხა ჩაბა. 4 თვე იქნება. კი, ახალი ჩამოსული ვარ. და ვარჯიში საქართველოსთან ვარჯიშობ კარატეში? კი, ბავშვობიდან კარატეში ვარჯიშობდი. უბრალოდ მე რაღაც ოპერაციების გამო ის შეიძლება მოიტეხი და ცოტა ხანი დანამიგული მქონდა რა და ერთი წელი იქნება რაც დავბრუნდი. ჯერ კარატეში დავბრუნდი. სოფლიო ვიჩხუბე, სოფლიო პრიზიორი ვარ და შემდეგ უკვე აქრო ჩამოვედი უკვე MMA-ში დავიწყე რა ასპარეზი. მაგარი გადაწყვეტილება არის, იმიტომ რომ კარატე მე მაგრამ ევასებოდა ბავშვობიდან 90-იანი წლები და 80-ებიდან ყოველას კარატე გვევასებოდა რა ხო გახსოვს საღო მაგარია რა ეგრე ეგრე მაგრა ხარ 272 272 ბელატორ 3 დეკემბერს ძალიან დიდი ივენტია კი მაგრამ ჯერჯერობით სხვა ჩუბები არა ჩამოთვლი ძალიან დიდი ივენტი იქნება ამჯერად
ჩოხელს ეყოლება ხარდამჭერთა უფრო დიდი გუნდი. ორი მათგანი ეგრე სახეზე ვართ, დანარჩენები იქ ოთახში არიან და კიდე დანარჩენები მიმოფანტული არიან სხვადასხვა უბნებში ბრუკლინის, მაგრამ 3 დეკემბერს ყველა ერთ მუშტას შევიკრებით და წავალთ ამ ივენტზე და უგულ შევადგენთ ჩვენს ძმას. და ესე ერთ მუშტად შეკული მენახოს მთელი საქართველო და მთელი ქართული ქართველი გულშემატკივარი MMA-ის ყველა ჩვენს ბრძოლაზე რა. კრედიტი პროებით 65 ეპიზოდი gensar.g-ის უღრმესი მადლობა ლევან, სანდრო, რომი, დროებით მეგო. დროებით. კიდე ხა მაგრად აბაშა. ყველას გემში დავებით. უფასოა გამოწერა და დალაიქება და არ დაენამს და არ დაგეზარდა და ლაიქი და უყურე ახალი ინფორმაციებს. ცოცხალი ენციკლოპედიები არიან და MMA-ს პურიში ახალ. აბაშა. Tune into the Cartwellians on the Fight Pod podcast. Fight Pod, yeah.